ეს მინდა წარმოგიდგინოთ ის ძირითადი მიმართულებები, რომელიც იქნება ჩვენ საარჩევნო პროგრამაში და რომელზეც მოგვიწევს მუშაობა მომავალი 4 წლის განმავლობაში. შეიქმნება სტანდარტები ფასადებისთვის. გარდა ამისა, შემუშავდება დიზაინის ერთიანი სტილი. ეს გულისხმობს წარწერების, ვიტრინების, აბრებისა და ზოგადად იერსახის მოწესრიგებას. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა ქართული შრიფტის სათანადო დაცვას. ყურადღება დაეთმობა უწყვეტი წყალმომარაგების პრობლემის სრულად გადაჭრას თბილისის ყველა უბანში. დაცობების განკუთვნილ მიზნით ამუშავდება სპეციალური პროგრამა, რომლის მეშვეობითაც მუდმივ რეჟიმში მოხდება თბილისის ქუჩების მონიტორინგი. მოწესრიგდება პარკირების სისტემა. ყველა პირობა შეიქმნება იმისთვის, რომ სამომავლოდ პარკირების მომსახურება უშუალოდ მუნიციპალური სამსახურის მიერ განხორციელდეს. მუნიციპალიტეტი მხარს დაუჭერს აუცილებლად ავტომობილების ტექნოლოგიების სისტემის დანერგვას. აუცილებლად გამკაცხდება შენებლობის ეკოლოგიური სტანდარტები. ჩამოყალიბდება ჰაერის დაბინძურების მონიტორინგის სისტემა. დამუშავდება უბნებში პარკების დაშენების პლანის სქემა. დაიხვეწება და გაფართოვდება ჯანდაცვისა და სოციალური დახმარების მუნიციპალური პროგრამები. ასევე მოხდება სასწრაფო სამედიცინო სამსახურის გაძლიერება. თბილისის რაიონებში აშენდება ახალგაზრდობის ცენტრები. მოეწყობა სპორტული ინფრასტრუქტურა თბილისის ყველა რაიონში. აუცილებლად ჩამოყალიბდება მუნიციპალური განვითარების გეგმა, რომელიც საფუძვლად დაედება ქალაქის ეკონომიკურ განვითარებას და მის პოტენციალის სათანადო ათვისებას. გამის კულტურული ცხოვრების განხორციელება წაახალისებს ახალ სტარტაპებს და გაზდის ქალაქის საგადასახადო შემოსავლებს. იქნება გათვლილი ტურისტული პოტენციალი და ქალაქის ინტერესებისთვის ამის სწორად გამოყენება. თბილისი არის თითეული ამ ქალაქში მაცხოვრებლის, თითეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქის და მათი ჩართულობა ქალაქის განვითარებაში, ქალაქის ინფლაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაინერგება მათი მონაწილეობის ინოვაციური მოდელი, რომლის საფუძველზე თბილისელები თავად მიიღებენ გადაწყვეტილებას საკუთარ უბნების განვითარების შესახებ. მე მჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ თბილისელების თანადგომი ერთიანი ძალისხმევით ჩვენ ძალიან სწრაფად, ძალიან მალე მოახერხებთ იმას, რომ ჩვენი დედაქალაქი, ჩვენი თბილისი იყოს სიცოცხლით სავსე ქალაქი.